Valer Meladis concerti Batumis piatsaze Rusetshi moghatze Kartveli momgarali 2 Augustos concert Sakartvelos Patriarchs miutunis. Valer Meladze Sakartvelos 15 წლიანი პაუზის შემდეგ პირველად გაზაფხულზე ეწვია. Თბილისში გამართულმა საღამომ ანშლაგი ჩაიარა ორგანიზატორები ბათუმშიც ბევრ სტუმარს ელიან. მე მიხარია რომ ამ კონცერტის გარშემო არის ძალიან დიდი აზიოტაჟი. ეს კონცერტი როგორც მოგხსენება იქნება ბათუმში 2 აგვისტოს და რაც ჩვენთვის სასიხარულოა ეს იქნება ჩვენი უწინდესი ფარველი ანჯელოზის დღე.